დღეს კვლავ ხუთშაბათია 21 საათი, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს არის მადის აღმძვრელი პოდკასტი, რომელიც იწერება პოდკასტ Point-ში. აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩემ YouTube არხი, დაალაიქოთ, დააკომენტაროთ და ეს კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ნამდვილად ძალიან დიდ სტიმულს მაძლევს. რაც შეეხება ჩემს დღევანდელ სტუმარს, ნეკა დოროყაშვილი არის ჩემი დღევანდელი ეპიზოდის სტუმარი. ნეკა, როგორ ხარ? ძალიან დიდი მადლობა, რომ მოკლედ გამომიყავით დრო და აქ ხარ დღეს. ძალიან დიდი მადლობა თქვენს დაპატიჟებისთვის. მინდა მოკლედ ჩემი მეგობარი სპონსორების შესახებ გითხრა შენს და ჩემს მაყურებელსაც. Fizzy Georgia ეს არის შუშხუნასასმელების დასამზადებელი არომატები და აპარატი, რომელიც აგერ არის წარმოდგენილი და ერთ წამში გაზავს წყალს, შეუძლია გავურიოთ არომატები და ესეთ ლიმონადს მივიღებთ. ამას დავაგემოვნებთ აუცილებლად. ასევე ბომბბარი, პრემიუმ ხარისხის უშაქრო ფიტნეს შოკოლადები და ასევე ერთ-ერთი ჩვენი კიდევ საინტერესო სპონსორი, ეს არის აგრომარკეტი, აგრომენი, რომელშიც შეგვიძლია შევიძინოთ საინტერესო და ახალ-ახალი რძის პროდუქტები, ხილბოსტნეული და ამ ყველაფრის შესაძენად აუცილებლად უნდა მივაკითხოთ თბილისში ანა პოლიტკოვსკაიას 3 ნომერს. ჩემი პოდკასტის თემატიკიდან გამომდინარე, სინჯავ ჩემი სტუმრის საყვარელ კერძს და მე როგორც ვიცი, შენი საყვარელი კერძი და ჩემიც არის სუში. ხო და სანამ მოდი გავაგრძელებთ, მოვიდა უკვე ჩვენი სუში, შემოვიტანოთ აგერ. ვაუ. ეს არის იანი, ჭეშმარიტად აზიური გემო და აღსანიშნავია, რომ ქართველი და აზიელი მზარეულობის ტანდემით არის გამზადებული ეს სუში. ვასილ პეტრიაშვილის პირველ ნომერში შეგიძლიათ მიგზანდეთ. თან მინდა გითხრა, რომ 25%-იანი ფაზეკლების ბარათი გადმოგცა სუშერია იანმა და შეგიძლია რომ ისარგებლო როგორც სუშერია იანში მოქმედებს ეს, ასევე გრილის და მელოდიის სახლში საინტერესო კერძები შეგიძლია დააგემოვნო. ჩვენ კი სუში დავაგემოვნოთ. რომელი გავსინჯოთ აბა? მე ხელით ჭამ მოკლედ რომ იცოდე. ხო, როგორც კომფორტულად გრძნობ თავს, ალბათ ისე უნდა ჭამო. ხო, მე ესე ვფიქრობ. ანუ რაღაცნაირად ვერ დავამუღამე და კაი, სანამ სუშის შევჭამთ. თან მეც დაგეხმარები. კარგი, მადლობა. მე შენ დასაწყისში გითხარი, თან ხა უნდა მივაყოლოთ რამე სასმელიც და აგერ გვაქვს ჩვენი საყვარელი ფიზი. უგემრიელესი ლიმონადები. კი. და მინდა რომ შენ გაგაკეთებინო ხა, ერთხელ ჩააჭირე. ხო. და აუშვი. მიდი. ოკეი. ადექი. ანუ და ჩავასხარ აბა? არა, ჯერ დააჭირე. კარგად. ესა. შენ მე მგონი მარწყვის გინდა ხო? კი, მე მარწყვის მივიცი. მომაწოდე ერთავს? ჩამოგისხა. მოიცა, ვერ ხსნი. მოიცა ამით ის არის მე მგონი. ჩაიჭერე გოგო. მომე. მიდი აბა თუ გახსნი. აბა თუ გავხსნი. აბა მიდი. არა, ჩაიჭერდა. გახსენი? ძლიერი ქალები ყველაფერს გახსენი? კი. ყოჩო. აბა, შენს გახსნიდი. რა მოგედოვები? მოვინდობე, მაგრამ ძალა არ მეყოწო. всё, მოიცა? აი, всё. ცოტა უნდა ჩაასხა. ეს ცოტა ჩაასხა სიროფია. всё. მე მგონი ძალიან ბევრი ძაღლი. არა უშავს. ეხლა ეს გავხსნა. მე ძალიან კაი სუნი აქვს. ვაუ. გაგუმარჯოს. მარწყობით ქალებს. მარწყვით. აუ ძალიან გემრიელია. ძალიან კაია მართლა. რამდენად ხშირად ჭამ სუშის? იცი რა არის მიყვარს სუშითან ისეთია რა, მსუბუქია და ლაითია და ხშირად. კი, ვიძახებ ხოლმე. ნახე ხა ჩემი ჭამის ტაქტიკა მე ჩემი ის მაგრამ ჩემი იმით ხა ნახე აქ ვდებ ცოტა ხანი ვალბობ მე ამას ცოტას ვიღებ ვადებ თავზე ჩემი ის მაგრამ ციკების სუშის პროსტა არ დაიშალ ძალიან დიდი ხანიც არ უნდა ჩავალბოთ ხო ცოტა დაიშალ მაგრამ ვაუ ძალიან კაია. კარგად იჭმევა. იან, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან გემრიელია. იმიტომ რომ კაი სუში კაია. ისა შენ კულინარიასთან როგორ ხარ? მეცინება. აი, კულინარიასთან როგორ ვარ, იცი რა? არ უნდა შემიშვა მე სამზარეულოში. აი, საერთოდ არ ვარ შესაშვები სამზარეულოში. ანუ შეგიშვეს ერთხელ და გითხრეს რომ გამოსაშვები ხარო?
ერთი გამომდის კარგად ლობიო. ой, ხო, ლობიო. ძალიან სასაცილოა ხა. ჩალესილი ლობიო ხო ჩვეულებრივ? ჩალესილი, შეკმაზული ლობიო გამომდის სასწაული. ერთხელ, ეს მე ხას უღადავ ჩემზე და სამზარეულოზე, იმიტომ რომ მართლა ჩემები იმდენად კარგად აკეთებენ და მე არასოდეს არ მცალია, რომ ალბათ არც საჭიროება არის დროს არ მქონია რა და ეს ლობიოს კარგად ვაკეთებ და თან ვინც გასინჯა ყველა მაქებს რა და თან მე მეცინება, იმიტომ რომ თავიდან არ მჯეროდა და მე მივხვდი რომ ალბათ კარგად გამომდის, არ ვიცი რა და თან ლობიო მაინც და მაინც. აი მე როცა ტანსაცმლის ბრენდი მქონდა, ეგ პერიოდია, რაღაცა ჯოკერს თამაშობდით თუ რაღაცა და წავაგე, მოკლედ რა და აი ხა შენ და მოიტანო, ხვალო. ლობიო? ქვაბით, ლობიო, ყველა თანამშრომლისთვისა რა და მოკლედ წავედი სახში. ჯერ ხო ძალიან სასაცილო იყო და ჩემს ეცინებოდა რომ მთელი ღამე ხარ შელობიო, დიდი ქვაბით. ხო, თანამდენი ხანი რომ მოხარ. ყმაზე და მთელი ამბებით მართლა წავიღე ეს დიდი ქვაბი ოფისში. და არავის არ ჯეროდა რომ მართლა წავიღე რა, ეგონათ რომ აი ხა ეს არ გააკეთებს რაღაცებით, დაგვიკიდებს. მივიტანე დიდი ქვაბით ლობიო. მოგარშული იყო ჩემა ძმამა ტანიდა და ქვაბი ძალიან დიდი იყო რა და ისე მოეწონათ, რომ ერთი კვირა ჭამდნენ. ლობიოს მე საჭმელებს უძახებდი, არ ჭამდნენ. ხო და ერთი ეგ გამომდის კარგად რა და მეტი ვიცი რომ არაფერი არ გამომდის და არ მაქვს პრეტენზია. ჭამა გიყვარს ესე? გურმანი ვარ. ხო, აი რა გიყვარს ყველაზე მეტად სუშის გარდა? ყველაფერი მიყვარს გემრიელი. ხო. გემრიელი კარგი ჭამა მიყვარს. ანუ შენთან სახლში ამზადებენ გემრიელად? ჩემთან სახლში ამზადებენ გემრიელად ძალიან. და ალბათ მაგიტომაც არ დამჭიროებია არასდროს რა, სულ ყველა ამზადებ. იცი რა მაინტერესებს? შენ პირადი მზარეულები ყოლია მოკლედ ეს სახლში და მე კი მაგ ხრივ განებიურებული. ხო. და სხვაგან თუ ყოლია ეს სადმე პირადი მზარეული? ზოგადად ეს პირადი კერძო. შეფი. ხო. აი მე არა, ჯერ ისე არ გაუნებიურები ვარ, ჩემოსაყვარელო მამაკაცი ამ ყოლია, ჯერ ეგეთი რომ ესე გამანებიურებს, რომ ნიკა შენ აგიყვან პირადს. არა და გონი ვარ ეგეთი რა, ვინც არ მიცნობს, გონი ვარ ეგეთი, რომ რაღაცა ცებეთ ის პრეტენზიული ვიქნებ და ყველაზე არა პრეტენზიული ტიპი ვარ ზოგადად ურთიერთობაში. მართლა? არა და ეს არავინ არ იცის რეალურად, ვინც ძალიან ახლოს არ მიცნობს, იმიტომ რომ რაღაცა დიდად არც ვამჟღავნებდი ჩემ თავს რა, ცოტა ის კარჩაკეტილობის პერიოდი მქონდა და არ უშვებდი ადამიანს რა. თი როგორც დამინახავს მკიდია. და ეხლა როცა ადამიანი ჩემთვის ღირებულია და თუ არ არის ღირებული, არც ურთიერთობ ეგეთ ადამიანებთან, იმიტომ რომ დროის ფასი ვისწავლე და ენერგიის რესურსის ფასი. ვარ ისეთი როგორიც ვარ და ვაჩვენებ კი ბატონო იმ ჩემს სიღრმეებსაც. აი რეალურად როგორია ნეკა? რეალურად ნეკა არის ძალიან მარტივი. ხო. ძალიან თავისუფალი და ძალიან ბედნიერი და ერთი რაღაც ჭირდება ნეკას. უნდა გააღიმოს მამაკაცმა. მეტი არაფერი წარმოიდგინა და ხო, მაგრამ ეხა კი ვიღიმი, ძალიან ბედნიერი ვარ, კარგად არის ყველაფერი პირადში. არის პირადში, ეგ მაინტერესებდა ისე. ძალიან მიხარია და როგორია ეს ადამიანი? რავი, ლაღი ვარ, კარგი ვარ, მხიარული ვარ და ვარ ისეთი როგორიც ვარ. ხო. აი რა არის ურთიერთობაში მთავარი? ბევრი გამაღიმოს საყვარელმა ადამიანმა. და ამ ყველაფერს მაინც მატერიალური რა მჭირდება გაღიმებას? გაჩნია ვისთვის როგორ, ვის რა ბედნიერებს რა. მე მაგალითად მატერიალურად ფინანსები იმდენი მქონია და იმდენი დამიხარჯავს და იმდენიც იჩუქებია ადამიანების და მე თვითონაც დამიხარჯავს ამ ბევრი რომ ამით არასოდეს არც ერთ ეტაპზე ამით ბედნიერება მე არ მიმიღია. უფრო ღრმა ტიპი ვარ, ძალიან დიპ ტიპი ვარ რა, რაც უფრო გამიცნობს ადამიანი, უფრო დიდ სიღრმეში წავა. ხო. ამისთვის უნდა იყოს მზად, იმიტომ რომ საინტერესო ტიპი ვარ. შესაბამისად მომწონს საინტერესო ადამიანებიც. როგორც კი ვამჩნევ, რომ ადამიანი არის მატერიალისტი, ყვეთავ ჩემი წრიდან, იმიტომ რომ რატო? ჩემთვის არის ეგეთი ადამიანი საშიში. და რატო პირდაპირ კეთყვი? ადამიანი რომელიც არის ძალიან ზედაპირული და თავისი ღირებულებები ჩემი აზრით ჩემი მიდგომით თავისი ღირებულებები არის ძალიან ზედაპირული, ის შენთვისაც ზედაპირული იქნება და არც შენ არ განგიხილავს მეგობრულად. სიღრმისეულად არც ნათესავი გინდა იყოს, გინდა მეგობარი იყოს, გინდა ძალიან ახლობელი იყოს, აღარ არის ის ჩემი მეგობარი იმ წამიდან, როცა ვხედავ, რომ მერკანტილური, ცოტა მატერიალური მიდგომები ახასიათებს. ის ჩემთვის არის საშიში და მაშინვე ვკვეთავ. ხო. შესაბამისად ურთიერთობაში კატეგორიულად ისეთი red flag-ია. ანუ თუ შევამჩნევ, რომ ტიპი მატერიალისტია,
ანუ იცი როგორ ვქრები რომ ის ვიღარ ნახავს იმიტომ რომ მაქვს ცუდი გამოცდილება და აღარ ვაპირებ რომ იგივე გამოცდილება გავიზიარო რა რო არ ვაქცევდი red flag-ებს წითელ დროშებს მოდი ვთქვა ქართული სიტყვა ყურადღებას და მე რა მომეჩვენა და რო გაიყურებ ხო იცი ყურს არა უშავს აი რა ყოფილა მაგალითად აი მაგალითად რაც აი უცებ გონება ანუ მაგალითად არ მიმიქცევი ადამიანის ოჯახისთვის ყურადღება ეს ამ შემთხვევაში მამაკაცი ამბობ თუ მეგობარზე ნებისმიერ მეგობარზეც მამაკაცს ესეთი ტიპი ვიყავი რა მე როგორიც ვარ მე მგონა რომ ყველა ეგეთია რა იტენი დამიშავეს ადამიანებმა თავის დროზე პატარაც ხო ვიყავი ხო არ ვარ ყოველთვის ძლიერავი ხო არ ვიყავი მე ხა ძლიერ ძალიან ბევრი ბრძოლა გავიარე იმისთვის რომ მიმეღო ის ვერსია როგორიც ეხლა ვარ ვიღაცისთვის ცუდი ვიღაცისთვის კარგი მაგრამ რაც თავარია მომწონს ჩემი თავი ჩემს ხეულში ძალიან მიხარია და კომფორტული ვარ შესაბამისად სხვა ადამიანებისთვის იმიტომ რომ მე თვითონ ვგრძნობ ამ კომფორტს რა ჩემ თავში და ამიტომ რაღაც მგონია რომ ეგეთი ადამიანები უფრო არიან fake ადამიანები რა და ანუ fake ადამიანებს ვერ ვენდობ იმიტომ რომ ადამიანს თუ თავისი თავი არ ყავს მიღებული ისეთი როგორიც არის და თავის თავთან კომფორტულად თუ არ არის და თუ ემალება თავის თავს ის შენს დაგემალება შენს მოგატყუებს ახლა წარმოგიდგენ ტიპი თუ თავის თავს ატყუებს შენს ხომ მოგატყუებს და იყო რა ეგეთი ნიშნები რომ არ ვაქცევდი ყურადღებას მაგალითად ოჯახს არ ვაქცევ მე რა ხო თვითონ კაია და ანუ ხო ხსნები მე რა რომ ეს დააშავა ჩემთან არ დააშავებს მე რა რომ ესეთი წარსული ქონდა კაცო არა უშავს it's okay და ნუ ეგრე არ არის თურმე it's okay to make კარგი იყოს ყველაფერი ესე თქო რა ვიცახდი რა ეგრე არ ყოფილა ცხოვრება რა კარგი იყოს ყველაფერი ესე ხო ეგრე ვერ ხდება შეიძლება სახე აგახიოს გაბურდღიალოს ანუ ხდები თურმე რა ხდება და მე თან სალვარდის ფერცათვალებით გამზარდეს რა ანუ სიხარული ხინი ბედნიერება და ის რო გამოვედი კაცო გარეთ რაღაც თურმე ეგრე არ არის როგორც ჩემ ოჯახში ხდება რა მე ძალიან გამიჭირდა მოკლედ სირთულეებთან შეჯახება და ბევრმა ადამიანმა მავნო ძალიან ბევრმა ადამიანმა დამიშავა სხვათა შორის და რას მივხვდი იცი რა ყველაზე დიდი სიძლიერე ყოფილა ეხა ვხვდები ოღონდ ამას ცხოვრების ამ ეტაპზე ყველაზე დიდი ბედნიერება არის რომ შენ იმ დონეზე გაიძლიერო შენი ძალა ისე აღიდგინო რომ არავის არ გადაუხადა სამაგიერო უბრალოდ დარჩემ 7 არ შეიცვალო არავის გამოღირებულება არ გაბოროტდე და შენი ღირებულებები დაიტოვო როგორიც ხარ ისეთი დარჩე და იმას ყველას თავის გზა აქვს ანუ ჩვენ რა შუაში ვართ და რაც თავარია ბრალი არ ვეძებოთ სხვა ადამიანებში არ არსებობს ბრალი აი ამას თუ გამოვრთავთ ხო ალბათ ყველაფერი დამშვიდდება ალბათ არა უეჭველი დამშვიდდება იმიტომ რომ ბრალს თუ არ ეძებ არავისი და შენს თავშიც და შეგიძლია შენი წარსულიც კი მარტივად გაუშვა რომ it's okay to make mistakes არა უშავს რა დამემართა ძალიან კაი ფრაზა ხო ხდები და ლამაზად გაუშვა შენ თავიც მშვიდად ამყოფო და ის ვიღაც სხვას თუ რაღაცა დააშავა დატოვე მაშინ მიატოვე და წადი რა და რაც უნდა ისქნას ნუ გადაუხდი სამაგიეროს რა იქ ყველაზე მეტყვი სიბარდეს არ მაქვს არაფერი კარგი ბონუსი და სიკეთეს მოაქვს აუცილებლად გიბრუნებს მე სამყარო რომ შენ თუ ესე აიმაღლე შენი სულიერი მდგომარეობა რომ შეგიძლია სხვა ადამიანს თუ გავნო თუნდაც შეუნდო და უბრალოდ დატოვო რა თავის გზაზე თუ აღარ გინდა დატოვე არ ჯობია შეეშვა აი ვის ედავები ვის მეც დამიშვი ხა წარსულში შეცდომები და სულ უშვებთ შეცდომას და დაუშვებთ სულ ესეთ აზრზე არ ვყოფილვარ მაგრამ მართლა მე ვფიქრობ რომ ეს არის საუკეთესო გადაწყვეტილება ადამიანის ცხოვრებაში რაც ეხა მაგრამ ვიღებული რომ არა უშავს it's okay to make mistakes მეც მაგას ვამბობ რომ აი ბოროტებით არ უნდა უპასო ხო იმიტომ რომ თუ რამე საპასუხებელია რაღაც სამყარო ღმერთი ვისთვის რა ისედაც პასუხს თუ კარმა ხო კი აუცილებლად თავის პასუხს ყველა მივიღებთ სანამ არ ვისწავლით რაღაცას ხო სანამ არ დავამუშავებთ მე კარმა გვატარებს სამყარო გვატარებს იმ იგივე ციკლზე რა და მე აჭკარად ბევრი ვისწავლი მიმეცადინე შენ ბევრჯერ გაგამეორებინა ხო გაზუთხებინა ნახა თქვენები მაგ უკვე თავი აქეთ იქით ამიტომ მე გადავწყვიტე რომ ვიმეცადინე უკვე ბევრი ნამეცადინები ვარ კარგად მომზადებული ვარ და ამიტომ აღარ მინდა ერთი და იგივე გაკვეთილები მინდა ახალი გაკვეთილები რაღაც ბოლოს შემხვდა ესეთი შენი კომენტარები რომ აი თუნდაც რო ავიღოთ შენი ბოლო მეუღლესთან ეს ურთიერთობა რომ აი რაღაც დედამისთან საუბრის დროს რომ აი რაღაცა მისი ოჯახის და საზოგადოების მსხვერპლი ვიყავითო და ნუ ალბათ ძალიან მეცოდება ეხა სიმართლე რო გითხრა ის ჩემი თავიც ის ბიჭიც და დედაც ძალიან მეცოდება მისი დედა იმიტომ რომ აი
რა ვიცი, მეწოდება ეს ქალბატონი. მე მართლა მეწოდება, ეხა აღარ ვარ გაბრაზებული, იმიტომ რომ ეხა სულიერად ბევრად განვითარებული ვარ, საერთოდ ვიდრე ოდესღაც ყოფილვარ. შესაბამისად, როცა სულიერად მაღლდები, მე აღარ გინდა რომ ვინმე დასაჯო, ვინმე ჭკუა ასწავლო, უბრალოდ ერთადერთი ისე შენი თავი გინდა რომ გაიძლიერო და უფრო კაი ტიპი გახადო რა, როცა ნიხბები აღარ გაქვს და ხარ შენ უბრალოდ და კომფორტულად ხარ შენ თავში. ხო და უბრალოდ მეცადება, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ცოდოა ზოგადად, როცა შეგიძლია შენი შვილის ოჯახი გაწირო, ცოდო არ არის? ანუ შენს ოჯახს და შენ თავს ვსროვნებ და რა ვერ ხვდები. ანუ ცოდო არ ხარ? ხვდები და ამიტომ არ ვისაუბრო, ცოდოა უბრალოდ მე შეუნდე, მე ვინ ვარ ვაფშე ჩვენ ვინ ვართ, ღმერთი გვპატიობს რაღაცებს და ამიტომ ჩვენ არ გვაქვს უფლება რომ ადამიანებს არ ვაპატიოთ. შესაბამისად, ცოდოა, შეუნდოს ღმერთმა რაც დააშავა და რა ვიცი, დადერჩენი. It's okay to make mistakes. ისე არ შეგვიძლია ნატალიას მოვიკითხავ აქედან. ოჯახური კონფლიქტი დედამისის გამო იყო თუ დედამისის გამო იყო? სუ ჯერ ვიყავით ძალიან პატარები, ორი პატარა ბავშვი. კარგად დამუშავებულები ვიყავდით ორივე. თან პატარა რო ხარ მაშინ სხვანაირად ის. ხო და ეს დედამისის ამბავი თუ იყო, აი ცალკე რო იყო, მე ამბებია ეს ფსიქოლოგიური და ფიზიკური ზეწოლა, ეს ცალკე ამ ადამიანის გამო იყო თუ? არ ვიცი, რა ვიცი, რას, ანუ ორივე ვიყავით პატარები, ორივე აგურია, ფსიქიურად ორივე შეგვარყია, არც მე ვიყავი დაალაგებული ხა ისე. დამჯდარი გონების, როგორც ეხა ვარ, ვიყავი პატარა ბავშვი, ბიოლოგიური ასაკით შეიძლება ორივე ძალიან პატარები არ ვიყავით, მაგრამ მენტალურად ორივე ვიყავით, გულუბრყვილო ორი პატარა ბავშვი და ესე. ხო. არა უშავს, მე რა, it's okay. ხო, ყველაფერი ხდება. ცხოვრება, მასწავლა გაკვეთილი ცხოვრებამ, რომ ეხა ესეთ ადამიანს საერთოდ სხვანაირად შევხედავდი, ძალიან მარტივად შევხედავდი და მაშინ არ მქონდა ყველაფრის ძალა. აი ამ თემების მერე გაგიცნო შენ უფრო ხო რაღაც საზოგადოებამ დაიწყო სამწუხაროდ კი ხდება ხოლმე ხო სამწუხაროდ და ქართულ ქალებს აღიზიანებს შენი აზრით იცი რა არის ხა ყოველთვის გამოჩნდება ადამიანი ჰეითერი ეგრეთ წოდებული ვისაც გაღიზიანებთ ეს არის ბუნებრივი პროცესი არ არსებობს მაგის ამბიცია და პრეტენზია არასდროს არ უნდა გქონდეს მით უმეტეს როცა შენ აკეთებ საჯარო საქმიანობას ან ხარ საჯარო სივრცეში არ უნდა გქონდეს ჩემი აზრით იმის პრეტენზია რომ რას ქვია ეგ არანორმალურია ყველას როგორ უნდა მოწონდე ეხლა მე ყველას მოწონდე ანუ ჩავთვლიდი თავს რომ რაღაც არა ვარ დაალაგებული ალბათ რა ანუ არ არსებობს ეგეთი რაღაც ყველა ადამიანს თავისი შეხედულება აქვს ის თავისი შეხედულებიდან გამომდინარე საზღვრავს და ყველა ადამიანი კომენტარსაც რო წერს, ხო, ისეთი ადამიანი ვინც შენ არ გიცნობს, ან მე არ მიცნობს. თავის თავზე გველაპარაკებ. აბა დავფიქრდი. იმიტომ რომ შენი რაღაცა მე თუ გამაღიზიანებს, აუცილებლად ჩემ კომპლექსებს ვხედავ. მე ხვდე? ის ადამიანი ლაპარაკობს თავის ტრამვაზე რა და შეიძლება რაღაცა რაც აღიზიანებს შენში, ჩემში, ის აღიზიანებს თავის თავში. და ის აქვს შესაძლებელი, ანუ რაღაც ის უსტას გრძნობს ესე იგი, თორე აბა რა უნდა და ვიღაცამ გაგლანძღოს, თორე ის ჩვეულებრივია, რომ ადამიანს ეხა ყოველს თავის მოსაზრება აქვს, ყოველს თავისი შეხედულება აქვს, თავისი ჩარჩო აქვს, თუ სტერეოტიპი თუ რაღაცა აქვს, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ეხა მე როგორც ვაზროვნებ, ამ ეტაპამდე მისვლა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტკივილი მაქვს მე გადატანილი, რაც არ გკლავს ის გაძლიერებს და რაც გაძლიერებს ის უკვე ვეღარ მოკლავს. საერთოდ მართლა ესეა და რეალურად ანუ ბევრი რაღაცები მაქვს ქავლილი დიდი ტრანსფორმაციები რომ მივსულიყავი იმ ეტაპამდე რომ შემძლებოდა ჩემი თავი გარედან დამენახა და გამოვსულიყავი და საერთოდ ეს ეგოს ჭიდილი ხო ყველაზე რთული ბრძოლა ქონდა ხო ქონდა არა მაქვს იმიტომ რომ ყოველთვის ვახსენებ ჩემ თავს რომ იცი რა ბევრი ადამიანი ამბობს რომ ეგო არ არის კაცო ეგო არ არის ეგოც არის და ეგოც შეხარ და უნდა მიიღო ისიც შენ მაგრამ ყველაზე რთულია ისწავლო ბალანსი იმიტომ რომ ძალიან შეიძლება ეგომ ძალიან ბევრი შეცდომა დაგაშვებინოს ძალიან ბევრი შანსი დაგაკარგვინოს და ხანდახან ეგო საჭიროა მაგრამ ყველაზე რთულია ისწავლო ზუსტი ბალანსი რომ სად გამოიყენო და სად არა იმიტომ რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეეხო სხვა ადამიანის ეგოს იმიტომ რომ ის სხვა ადამიანი რანაირად იმოქმედებს შენ ეგოს რო შეეხები აშენ ხო არ იცი იმის საზომი არ იცი და ამიტომ ადამიანებმა ერთმანეთს უნდა გავუფრთხილოთ აი ქართული საზოგადოებისგან რა შეგიძლია თქვა აი რა ტკივილი მიიღე და როგორ შეაფასებდი შენი გულიდან რა გამოდის მე რაც გამომატარა საზოგადოებამ
ამას მართლა არავის არ უსურვებ, იმიტომ რომ მე ვიყავი ერთი ცალი პატარა გოგო რა, ეხა ის გოგო ჩემთვის პატარა გოგო იყო, იმიტომ რომ მართლა ეგრე იყო, რომელიც არ იყო საერთოდ ანუ შუაში არაფერში. აღმოჩნდა სადღაც ლაბირინთში და ყველამ გადაწყვიტა რომ მოდი რა, ეხა ამას სახე ავახიოთ. დავაი, მოდი ავახიოთ, ხო ხვდები და აი უკაცრავად რა. აი ხა აქედან მიმართა უკაცრავად რა. აი მართლა არ გაქვთ თქვენ მაგის უფლება რომ ვინმე სახე აახიოთ და ვაფშე ვის ეგოს ეხებით. არავის, ანუ მე ვიქნები ნეკა, ნინო თუ მარინა, მართლა არ აქვს მაგას მნიშვნელობა. არავის არ აქვს იმის უფლება რომ სხვის ეგოს შეეხოს და რატო? შენ არ იცი, ის თავს მოიკლავს თუ შენ მოკლავს თუ ვაფშე რას უზავს შენ შვილს და შვილიშვილს მერე. მიხვდე ძალიან ცუდი, ანუ ეგო შეიძლება შენზე დიდი ეგო ქონდეს ვიღაცას. ну ego ვისაც დიდი აქვს ზოგადად მე ცოტა ისე უყურებ ჩამორიცხილდა ანუ ხვდები ძალიან დაბალია Twitch შეფასება ესე იგი და ეგოს მიც სულ ყოველთვის ვახსენებ ჩემთვის რომ აი ხო უკაცრავად შეიხარ თუ იმან კითხე ხარ რა და მოდი ხ გამოტყდი და მიიღე სწორი გადაწყვეტილება იმიტომ რომ ანუ სულ უნდა ამას დამუშავება არ არის მარტივი ჩვენ ამასთან ერთად უნდა ვიცხოვროთ მაგრამ უკაცრავად რა ვის აყენებს შეურაცხყოფას და ვაფშე ვინ ხარ ხო ხვდები ვინ ხარ ვიღაცა ტილიანი შემოდიხარ მიწერ რაღაცა კომენტარს ლანძღავ ჩემს ოჯახს მამას მილანძღავ დედას მილანძღავ შვილს მილანძღავ ბაბუას ბიძიას წადი შვილოს სახში დაიბანე დავიჭამე დაიძინე შენ თავს ხო ხვდები არ გაქვს მაგის უფლება და მე გამალანძღეს კი არა მიწასთან გამასწორეს ამოთხარეს საფლავი მე ჩამაგდეს მე მიწა დამაყარეს მე ამომიღეს მე ცხენზე თუ პირზე თუ რაღაცაზე შემსოს ტალაყი მეშორეს მე არ ეყოთ ეს რა ანუ ეს არ ეყოთ და დღემდე გრძელდება იცი რა არის ჩემი ბულინგი არ გრძელდება იმიტომ რომ მე აღარ ვიღებ იცი როგორ მკიდია მე ხა მე ვარ კაი ტიპი ვიცი ჩემო ოჯახმა იცის ჩემო საყვარელმა ადამიანებმა იციან და თუ სხვამ არ იცის ვაფშე ანუ არც ეგ არ მაინტერესებს იმიტომ რომ რეალურად სხვებისთვის აღარ ვცხოვრობ მე ხვდები ვცხოვრობთ იმაში სხვებისთვის ალბათ იმიტომ რომ აი რა ძალა მედგა და რატო ვკითხულობდი აი ხო ხვდები რატო კითხულობ წადი რაღაცა გაერთე რა მაგრამ ამან ძალიან გამაძლიერა და მივხვდი რომ მაშინ სხვებისთვის ვცხოვრობდი როცა შეწყვეტ შენ სხვებისთვის ცხოვრებას და დაიწყებ ყველაფრის შექმნას შენი თავი აი რატო რა გისწორდება შენ თავს კითხავ აი რატო გისწორდება აი მაშინ იწყება ნამდვილი ცხოვრება რა იმიტომ რომ მე ძალიან დიდი ხანი არ არის რაც ეს ცხოვრება დავიწყე რა როცა მიხვდები რომ აი აღარ მინდა სხვებისთვის ცხოვრებ ჩემთვის ვიცხოვრებ ანუ შეგიძლია იყოს საჯარო პირი მაგრამ ყველაფერი გააკეთო იქიდან გამომდინარე შენ რა გინდა შენ როგორ მოგწონს შენ როგორ გაბედნიერებ სიტუაცია და არა იქიდან გამომდინარე იმან რო კომენტარი დამიწერე ხა მე დაუმტკიცო არა როცა შენ თავს უმტკიცებ ხოლოდ და სხვებს არა მაშინ ხარ რეალურად შენ და როცა შენ ხარ რეალურად მაშინ უკვე კარგად ხარ კარგი ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა მედანიკას და ცივილურად მედანიკას გვაქვს დღეს ცივილური კარგი ნორმალური ურთიერთობა ისე როგორც ნორმალურ ადამიანებს შეაფერებათ ხო და კარგია ეს ალბათ ბავშვზე გაქვთ კომუნიკაცია ხო კარგია ზოგადად ყველა ასპექტში კარგია როცა ადამიანებს შეუძლიათ ცივილურად იყვნენ ბედნიერები აი მატერიალურზე რო ვლაპარაკობდით წინაზე აი რაღაც თავისუფლება მრჩება და ბევრისგან გამიგია რომ თითქოს შენ საერთოდ სხვანაირად ჩვენ ვარო ხო ამბობდი და თან ალბათ აი სხვებისგანაც გამიგია რომ აი შეიძლება ხო ეგეთი ტიპი იყოს უფრო აი მატერიალური ფული მიყვარს ძალიან ოღონდ მე მიყვარს ჩემი თავით ჩემი შრომით ნაშოვნი ფული, იმიტომ რომ შენი შრომით რაც გაქვს მოპოვებული, რატომ მიყვარს ნახე მაგასაც გეტყვი. შენი შრომით რაც გაქვს მოპოვებული და ინვესტირებას მე აკეთებ, მე მაგალითად ინვესტირებას უკვე ჩემი თავის სპონსორი ვარ, ეხა მე. და ინვესტირებას როცა ვაკეთებ, მე ზუსტად ვიცი რომ ჩემთვის არასდროს არ უყოლოდებ რა, იმიტომ რომ ვიცი მე რის ფასად ვიშოვა ის ფული, რამდენი დამჭირდა ამისთვის რა და ვიცი რომ იმ ფულს რამდენი უნდა ვაშოვნინო და როცა ვიღაცა გაძლევს ფულს, ნახე რა არ მომწონს მე, მაგიტო გეტყვი აგიხსნი. როცა ვიღაცა მაძლევს ფულს, გაძლევს ფულს და გეუბნება რომ მაშინ დაგასპონსორებ, მე ის ვიღაცა უცებ მომთხოვს რაღაცას ამის სანაცვლოდ რა და მე არ ვარ ტიპი რომ ვიღაცას რამე შეუსრულო, ხვდები? ეგეთი ტიპი ვარ. მე არ ვიცახი რომ ცუდია თუ კარგი, ვიღაცისთვის ცუდია, ვიღაცისთვის კარგია, მაგრამ მე არ მევასება ეგ რა და ამიტომ მირჩევნია 5 წელი ვიშრომო, ვიწვალო, ვიშოვო, ჩემით გავაკეთო რა, იმიტომ რომ ვერავინ ვერ მეტყვის რომ მე დამეხმარა. მე
კი არ მიტყდება დამეხმარა, უბრალოდ ვერავინ არ მეტყვის, რომ აი მე ნეკას ვთხოვე, რომ აი ფულის სანაცვლოდ ეს გაეკეთებ. ვერავინ არ მეტყვის. ამიტომ ყოველთვის მოგებული ხარ ამ სიტუაციაში, მაგრამ ბევრი შრა მაგიწევს. მე ყოველთვის მეჩვენე მოგებული ვიყო. ეგეთი ტიპი ალფა ვარ, მე ვარ ქალი, რომელიც ღირებულებებს არ ღალატობს. ყველაფერს შეიძლება ვუღალატოთ, ადამიანები ვართ, მაგრამ აი ღირებულება მაქვს რა, რომ აი როგორც არ უნდა დავთვრე, მართლა გეუბნები, როგორც არ უნდა დავთვრე, მე მახსოვს ჩემი ღირებულება, შენი თავი გახსოვს. არასოდეს არ კარგავ რა და ესე ვარ სიფხიზლეშიც და სიმთვრალეშიც და ძალიან ბევრს ეს აღიზიანებს. ძალიან ბევრს ეს აღიზიანებს და მაგას ვგრძნობ, განსაკუთრებით აღიზიანებთ ხოლმე აი ესეთ მამაკაცებს რა, აი რო იციან, რომ ფუით, ყველაფერს იყიდიან. აი ესეთი ქალი რაც ხდებათ, ცხოვრების გზაზე, სამსახურში, საქმეში, მეგობრობაში ძალიან აღიზიანებთ. ხო და მე მაგრამ კიდე ამიტომ ესეთ კაცებს არ ვიზიდავ, არ მევასება ეგეთი კაცები. მე პირიქით მომწონს კაცები, რომლებსაც შეუძლიათ დააფასონ წარმატებული ქალი. რომლებიც მათ შეიძლება იამაყონ გვერდზე წარმატებული ქალით და ის კი არის ფიქრან, რომ უიმე ხა ის წარმატებულია, მოდი ხა ამას ვიყიდი. ანუ ეგო არის მანდაც რა, ძალიან ვაღიზიანებ. ეხლა კაცებს ვაღიზიანებ უფრო, ეგეთ კაცებს რა, ვიდრე ქალებს. ანუ რომ წერს ვიღაც, ან ხვდება სადმე, ანუ და რომ ვერ მოახერხა ის, რომ ჩემთან შემოვიდა სივრცეში და რა ბრაზდება რა და ვგრძნობ რა აგრესიას, რომ მე ვერ მიყიდა. უკაცრავად. ეგ შენ ბენტლი გაიკეთე უკან და უთხარი 1-2-ს. ეს არ მაწონთ. მე მირჩევნია ჩემი ძველი პორშეთი ვიარო, უფრო კარგი ხმა აქვს. რა ქვია, ძაძველია, ოღონდ მართლა გეუბნებ. ვიდრე ვიღაცა მაჩუქოს 2026 წლის ბენტლი ჩემთვის არის რკინა. ანუ ეგეთი ღირებულება, მაგრამ ადამიანს ვუყურებ და შიგნით ვუკეთებ კონტროლს რა, მე ვიცი ის რას ფიქრობს რა და იმის ღირებულება თუ არ მომწონს, ნულია მისი ფასი, ანუ არ მივიკარებ რა. და აი მამაკაცებს კაცებს უფრო ვაღიზიანებ ეგეთ კაცებს რა, რომ აი მოდის პირდაპირ შემაუნდა კი აი მოდის რა, ძალიან თავდაჯერებული მოდის, რომ შეგიძინოს. მოდის ესეთი მოდის რა, შეგიძინოს. და რო ხდება რომ მთელი სიცოცხლე რაც ეგონა ის აქ არ ხდება. ანუ მე რაზე ფიქრობენ, ერთს რომ მთელი ცხოვრება ტყუილში უცხოვრია, რომ ფული ეგონა, თავისი მთელი ღირებულება და რო ხდება რომ მე 50 წლის ვარ და თუნო ხა ხდები სადენძრევა მე. ვაფშე არ მჭირდება კაცი იმისთვის რომ ვუყვარდე, ანუ სიყვარულიც რა არის. ხო, რა არის სიყვარული? პეპლები ხო არ არის მართლა, ბავშვები ხო აღარ ვართ რომ დაფრინავს და მოვაპეპელა და რაღაც შეგიღიტინებს, ხო ხდები? ანუ სიყვარული არის ნდობა, გულწრფელობა, პატივისცემა და არჩევანი, ყოველდღიური არჩევანია ჩემთვის სიყვარული. როცა წყვილის ურთიერთობა ყოველდღე იზრდება, როცა ორივე ერთმანეთს ირჩევს ყოველდღე, როცა ორივე ერთმანეთს პატივისცემს, ნდობა აქვს გულს, ეს არის ჩემთვის სიყვარული რა და მე სიყვარულის გაიდეალიზების მომხრე ვარ და ვფიქრობ, რომ ჩემ ღირებულებას არ გადავუხვევ არასდროს, იმიტომ რომ მე ეს ჭირდება, ეს მინდა რა და ვაფშე არ მინდა ყავდეს ტიპი, რომელსაც დაურეკავ და მე ხა კანადაში გამაფრინე. ანუ არ მჭირდება რა. ეგეთი ტიპი კი არ მჭირდება. მე მინდა რომ დამიცნას თმები გადაღებამდე. რაღაცა ხხდები გამიკეთოს, რაღაცა ყავა მომართვას რძიანი ყავა საწო. ხხდები მე სხვა რაღაც მჭირდება. კაი, ეხლა ძალიან მაინტერესებს შენი კლიპის ამბავი. გამოვიდა სულ ცოტა ხნის წინ. და მითხარი საერთოდ აი მაინტერესებს როდის გადაწყვეტი ამ კლიპის და სიმღერის ჩაწერა, ტექსტი ვისია, მუსიკა, მელოდია და ეს ყველაფერი რა. მოკლედ ესე იგი რამოდენიმე წლის წინ როცა დავიწყე მე მუსიკაში მოღვაწეობა, 1-3 წელია ვარ მუსიკაში. ნუ გავაკეთე ამერიკული პროექტი, გავაკეთე ჩემი პროდაქშენი და რეალურად დავიწყე მუშაობა. 3 სხვადასხვა მიმართულების მუსიკა არსებობს, 3-ვეს ტექსტი ჩემია, მაქვს დემო ვერსიები გამზადებული და ნუ რა ვქნა და აი ერთხელაც უკვე ავდექი. აი ესე ავდექი, ავიღე ბილეთი. ჩემებს ვთქვი რომ მივდივარ საქმეზე, მაქვს შეხვედრები მაიამში, რო არ ენერგიულად, იმიტომ რომ არც ერთი შეხვედრა არ მაქვს. ბავშვი ვინ მიცნობს მაიამში მეღადავები, აი სად ვარ? ჩანთუკა ჩავალაკე. დავჯავშნე საყვარელი სასტუმრო. ხო. ოღონდ ძალიან კარგი სასტუმრო რა, ანუ ვინც შემოვხედავ და იფიქრებდა რომ მე ვინმე მილიარდელის საყვარელი ვარ.
აუცილებლად ვიფიქრებდა რა და ოღონდ ჯიბეში რამდენი ფული მიდოს კაცო არ იცის, მაგრამ მე 10 დღე ვიცხოვ რა ის ზუსტად ასეთ მდგომარეობაში. ნუ წავედი ვარსკვლავივით, რა თქმა უნდა. წავიღე ჩემი ძვირფასი ტანსაცმელები და ნუ არავის არ ჯერა ტანსაცმელებს აღარ ვყიდულობ, ძალიან ბევრი ტანსაცმელი მაქვს და ანუ ხო. ღმერთის წყალობით მქონდა ძალიან ძვირფასი ძვირადღირებული ტანსაცმელები. წავიღე მხოლოდ ძვირადღირებული ძვირფასი 300, იმიტომ რომ როცა მიტინგზე შედიხარ, შენთვის შეიძლება არ იყოს მნიშვნელოვანი იქ აქცევს რა ყურადღებას შენ ინფლუენს ახდენს მაინც ვიღაცებზე წეღარ როგორც ლაპარაკობდით მასეთ ადამიანებს. ხო, გავიკეთე $200,000 საათი რაღაცა ხო ხვდები მე მაგრამ კიდია, მაგრამ იმას შეიძლება ის მდგომარეობა აქვს ჩვენ რო წეღან ვისაუბრე და იმაზე ინფლუენს ახდენს შენი საათი თავიდან სანამ გაკიცნობს რა. ხო და ნუ მოკლედ ძალიან ძვირადღირებული ლუკით, ვარსკვლავური ჰოლივუდური ლუკით წავედი. რამოდენიმე დღეში მომიწია სასტუმროდან გადასვლა და გადავედი უკვე ცენტრალურ უბანში, ერთ-ერთ კარგ სასტუმროში, ოღონდ მომიწია გადასვლა, კი არ გვეგმავდი და ზუსტად იმ სასტუმროში ერთ-ერთმა ჰოლივუდის მსახიობმა შემამჩნია ქალმა, რომელიც იყო სადღაც 55 წლის ასაკში და მიმიწვია ძალიან მაგარ შეხვედრას თვითონ. შენო ისე გაცვიაო და ისე გამოიყურებიო, რომ რაღაცა ვიღაც ხარო და მე უთხარი არ რავიც მივეც ჩემი ინსტაგრამი და ვაუ, ჩვენ შენ გვჭირდები. და მართლა გეუბნები აბრაგა და აბრა რაღაც ესე მიმიწვეს ისეთ ადგილას, სადაც მე გავიცანი უამრავი, ძალიან ცნობილი და ძალიან წარმატებული ლეგენდარული ადამიანი. ასევე რამოდენიმე მუსიკალური პროდიუსერი გამაცნეს და რამოდენიმე რეჟისორი და მსახიობები და მუსიკოსები და ნუ მოკლედ აღმოჩნდი ბოლოს ჯეილოს პროდიუსერთან. და ყველაზე სასაცილო რა არის, იცი რა? იქ ყველაფერი ხო დეჩებს უთხარი, რომ ცით რა მე შეხვედრებს მივდიო რაღაცა და დეჩემებს ჯერათ, იმიტომ რომ იციან რამდენი საქმე მაქვს გაკეთებული. და აქვთ ეს ნდობა, მაგრამ მე რეალურად ეს უთხარი, რომ არ ენერვიულად მე ხო არ ვეთყოდი, რომ არ მქონდა ყველაფერი დაგეგმილი და ზუსტად ეგრე მოხდა იქ ყველაფერი და ბოლოს როცა აღმოჩნდი აი ამ ჯეილოს მსახიობთან მითხარია შენი დემოები მომეციო, რას აკეთებ მითხარია, მე ხო იცი ცოტა ისე ვარ, რომ კაი გამოგიგზავნი და ცოტა მერიდება რა რომ ჩაუყარო და ცოტა რა დროს წელავ. ხო და ავუტვირთე 1 2 აი ეს ხა რაზე საუბრობთ კლიპი რაზეც გადავიღე, ეგ სიმღერაზე ჯერ არავის არ გამოუხატავს რა აზრი კლიპი მოსწონთ, მაგრამ სიმღერას ისტორიას მოგიყვებით, ეს არის ისტორიული სიმღერა და ეს მუსიკა დამიწერა გიგა კუხიანიძემ, არანჟი არის ბორიკოსი და ტექსტი არის ჩემი. სამმა გავაკეთეთ, ვიმუშავეთ ეს სიმღერა და მაშინ არის არ არის ჯერ ჩაწერილი ბოლომდე, არის დემო ვერსია გვაქვს გაკეთებული და ნუ აი ვუგდებ ამასაც რა, მესამეს ვუგდებ. და საერთოდ სამიანი ძალიან მიყვარს, ჩემი არის ძალიან. მისიაც სამიანში მაქვს და მიყვარს სამიანი და ჩავუგდა ეს და ნუ პირდაპირ მეუბნება რა, ძალიან მარტივად მეუბნება. მესამე მითხრა გაშიფრო ყველაფერი, მესამე სიმღერაო, მალე ჩამიგდეო საბოლოო ვერსია. წერს. მესამე სიმღერით იყო დაინტერესებული, ეგრევე ემჩნევა და მესამე სიმღერა მალე ჩამიგდა. ძალიან მალე იქიდან ჩამოვედი, ნუ იქ აღარ ვიტყვი რა მოხდა, როგორ მოხდა, ძალიან ბევრი ადამიანი გავიცანი, ჩამოვედი უბედნიერესი და მეუბნება, რომ შენ გაქვს ძალიან კარგი პოტენციალი ამერიკული ბაზრისთვის. მესამე სიმღერა ვფიქრობ, რომ ზუსტად არის ამერიკული ბაზრისთვის გათვლილი, ჩადი შენ ქვეყანაში და ძალიან მალე გამომიგზავნე დასრულებული ვერსია მწერს. რაღაც დიდ ტექსტს კიდე. ნუ ძალიან გამიხარდა, რომ დაინტერესდა. ჩამოვედი, ჩავწერეთ მე და გიგამ ამ სიმღერის ვერსია საბოლოო, გავუგზავნე და მწერს well done. გული გილოცავ და ანუ ხო ხტები well done-ს რომ მოგწერენ ამერიკული წარმატებისთვის და ეს კანადელი ისეთი ცნობილი მუსიკალური პროდიუსერი რომ ამას გეუბნება, რომელიც ჯეილოსთან მუშაობდა. უკაცრავად რა, უკვე confidence გაქვს. ვის ეძღვნება ეს სიმღერა და რაზეა? ეს სიმღერა ეძღვნება ქალს. ქალის გასხივასნებაზეა. სხვათა შორის Taylor Swift-ის ალბომი გამოვიდა 12 სიმღერა, რამოდენიმე თვის უკან. და Taylor Swift-იმ რომელი კლიპიც გადაიღო Fate of Ophelia. მაგის როცა ნახე მაგისი ტექსტი, ბუნებრივია არ ვიცოდი რას დაწერდა, იმიტომ რომ ეს სიმღერის ტექსტი დავწერე 1 წლის უკან. და როცა ვნახე მაგისი ტექსტი, სრულიად რეზონირდება და პასუხებს ცემს ჩემი ტექსტი.
ძალიან უცნაური არის რა, მაგრამ უცნაური ერთი რაღაც არ არის, იმიტომ რომ მუსიკოსებს გვაქვს ჩვენი მუსიკოსები კიდე სხვანაირად არიან დაკავშირებული, ვინც მუსიკალურად აზროვნებს, ვინც რაღაცას მუსიკალურად ქმნის. ისინი მათ აქვთ საერთო circle წრე რა, ის რაღაცა არის რა ის. და იქ წრეში ეს ერთიანდება რა და ანუ იმდენად გასაოცარი იყო რომ იმ მან გადაარჩინა ოფელია გადაარჩინა სიკვდილს და მე ეს ოფელია მე ამ ოფელიას მივეცი გამარჯვება გავაბრწყინე განვასხივოსნე და რატო ქვია ეს სათაური ანუ ნახე როგორი სათაური ქვია წმინდანი ან წმინდა ამას არავინ არ მიაქცია ყურადღება რა ძალიან მნიშვნელოვანია და დიდ როლს ასრულებს სათაურში lick me sanctified ნეკა ანუ შენ ტექსტი იმდენად ფილოსოფიურია და სიღრმისეულია რომ ეს ქალი საერთოდ არ ითხოვს კაცის ყურადღებას კაცი არ ჭირდება ასეთ ქალს კაცი მხოლოდ თუ მოვიდეს და იყოს რა ვიცი ამ ქალს გაყვეს ბედნიერ გზაზე მაგრამ ისე აღარ ჭირდება ქალის გასხივოსნების როგორ გითხრათ საბოლოო რიტუალი არის ქალური манифеסטי არის თან ერთგვარად რა მიუხედავად ამ ტექსტისა და საინტერესო კლიპისა ბევრი კომენტარი ვნახე კარგი დააფასებენ და ნუ რა თქმა უნდა ეგ თავისთავად არის ხოლმე ცუდი კომენტარიც და რაღაცა ძალიან ისეთი კომენტარები და ამ კომენტარებზე რას ფიქრობ? ვიცი რა არ წამიკითხავს, ახლა გითხრა და იმისთვისაც არ მქონდა დრო, რომ ლინკი რო დავდეთ სხვა ლინკი და ანუ მოკლედ დიდად დრო არ მქონია იმისთვის, რომ ჩავჯდომოდი, მართლა არ მაქვს დრო. და ბუნებრივია, ყველა კარგ შენზე ვერ დაწერს, ყველა შენზე ერთი და იგივეს ხო ვერ დაწერს, ყველას თავისი აზრი აქვს რა. ხო და ამიტომ დიდად თუ ესე არ მანახავ ინმე, დიდად არ მაქვს ხოლმე ხა იმის დრო რომ შევიდე და ჩავუჯდე, მე დავუდე. ქალებისთვის გავაკეთე ეს საქმე, დავდე კლიპი. ხო. ვისაც გაბედნიერებს და შემატებს რამე კიდევ ძალას why not? რატო არა? მე პირადად ცუდად რო ვიყავი, ისეთი პერიოდები რომ მქონდა რა, ცუდად რო ვიყავი, რატომ ვიყავი ძალიან ბედნიერი და კარგად და ანუ მენტალურად როცა ცუდად ხარ და სულიერად ცუდად ხარ, არის ყველაზე დიდი ტკივილი ჩემი აზრით რა, იმიტომ რომ ფიზიკური ტკივილი გადაივლის, სულიერი ტკივილი არის ძალიან რთული, სულიერი ტანჯვა და ცოდვა ყველა ესეთი ადამიანი, იმიტომ რომ მეც ყოფილი ვარ ესეთ მდგომარეობაში, მეც მომდომებია ბევრჯერ შურისძიება, მეც მიჭორავია, მეც მithქვამს ცუდი ვიღაცაზე, მაგრამ ნუ აი ჩვენი სისუსტეა ეგ ყველაფერი რა. ხო და რა უნდა მეთქვა, ხო? ძალიან მთავარი არის რომ გააძლიეროს ამ ყველაფერმა, იმიტომ რომ მე რომ მომისმენია ისეთი სიმღერა იმ პერიოდში რა, რომელიც მანიჭებს განსაკუთრებულ ძალას და ჩემთვის მამოტივირებელია, მე გავუძლიერები ვარ მუსიკას. კი, სიმღერის დავა და მუსიკის დავა ეს სიმღერა სრულიად ემსახურება, სრულიად ყველა ქალს ეძღვნება და ქალის ძალის აღზევებას. რამდენად ნიჭიერები ვართ, რამდენად ბევრი შეგვიძლია და თან ძალიან ნიჭიერები ვართ, იმიტომ რომ ქალს ღმერთი დაბადებიდანვე აძლევს შემოქმედების ნიჭს, ანუ კრეატორი ხარ დაბადებიდანვე, გაქვს იმის ნიჭი, რომ გააჩინო ბოლოსკენ რომ წავიდეთ, აი დიჯეობის ნაწილსაც მინდა მოკლედ შევეხო, იმიტომ რომ დიდი დრო აღარ გვჩება და მოკლედ ამ ყველაფერთან ერთად შენ დიჯეობაც ისწავლე. სულ ფიქრობდი რომ მე აუცილებლად ერთ დღეს ვიქნებოდი დიჯეი, მაგრამ როდის მოვიდა და ეგ დრო არ ვიცოდი რა და წელს შევისწავლე. გავიარე მასტერ კლასები. ვისწავლე. და ეხა უკვე ვუკრავ პროფესიონალურად და მექნება აუცილებლად ახლა მომავალში გეგმავთ კონცერტს, ჩემს სოლო პერფორმანს ამერიკაში. წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მინდა რომ ძალიან ბევრი წარმატება გქონდეს, იმიტომ რომ იმდენი რამე გამოიარე, რომ ეხლა დრო არის უკვე სხვა ახალი ცხოვრებით კარგ გზაზე რომ იარო. შენც ასევე უამრავ წარმატებებს გისურვებ. მადლობა. ესეთი ჩელენჯი მაქვს ბომბარის პირველ ლუკმის ტესტი. და ნახე, აქ არის ეს უშაქრო ფიტნეს ბარები, თუ ღამე კვილი მოგინდა შეგიძლია რომ ეს დაბალ კალორიული და მაღალცილოვანი შოკოლადები დააგემოვნო და აგერ არის თან დუბაის შოკოლადი, რომელიც არის რა თქმა უნდა უშაქრო და თან შეიცავს კოლაგენს. კოლაგენი ხო იცი ფშხილისთვის, კანისთვის, რომ მეიქაპში როგორ სკინკეარის დროს როგორ ვიყენებთ და მინდა რომ დააგემოვნო ახლა და აი პირველი შეფასება სიტყვა რაც წამოგივა გულწრფელად, ეგრევე გაგვიზიარო ჩვენ. ვარჯიშის დროს რაღაცა ძალიან პრაქტიკულია ჩემთვის, რა წახემსება და მიყვარს. ხო.
გავსინჯოთ. ხო და მინდა გითხრა რომ სპარისა და ფრესკოს ფილიალებში შეგიძლია შეიძინო. მოიტეხა? მიდი. ერთად დავაგებ. სონი კაი აქ ცა. კი. მაგარია. ვანიერ. აი როგორია შენთვის კიდე. მაგარია. ძალიან. თამრელია. იგრძნობა რომ შაქარი არა აქვს დიდად. ხო და თან ტკბილი რა. ანუ არ გაკლია რა, ის შაქარიც არ გაკლია და ყველაფერი ისე აქვს. კი. არომატი. თამრელია ძალიან. ბომბარისგან აი ეს gift box-ი მინდა რომ გადმოგცე. ძალიან დიდი მადლობა. და იზრუნე ჯანმრთელობაზე გემრიელა. კი, იმიტომ რომ მართლა ჯანსაღი პროდუქტია. ხო. და ასევე ჩემი სპონსორი აგრომენი გასაჩუქრებს აი ესეთი ნატურალური და საინტერესო ხილბოსნეულით და მინდა რომ ესეც გადმოგცე. ძალიან დიდი მადლობა. ეს ყველაფერი არ არის, ცალკე კიდევ არის და მინდა რომ მადლობა ძალიან დიდი. ფიზის ბლიც კითხვები მოკლედ. სადილი ზღვის თუ მთის ხედით? მთის ხედით. ხინკალი თუ მწვადი? წვადი. გამოძახებული თუ სახლში გაკეთებული საჭი გაკეთებული. ყავა დარიჩინოთ თუ მის გარეშე? საერთოდ არ მიყვარს დარიჩინი. მაგრამ ნუშის რძესთან ერთად კაპუჩინოს ხანდახან უხდება. ანუ უფრო დარიჩინის გარეშე. კი. და ბოლოს, ყველაზე მეტად რომელი საჭმელი უკავშირდება შენთვის თბილისს? თბილის. ვაიმე, იცი რომელი? გეტყვი ხა. კარტოფილი რო არის, დიდი კარტოფილები რო არის, ცოცხლ. ანუ რო იწვება რა, მთლიანად დიდი კარტოფილი, ახალი კარტოფილები რო არის, ეგ და გემრიელად მოჭრილი რო კამა თავზე. ძალიან დაბრწყილი როა და იქაც რო არის გემრიელი ყველი და კარგი მწვანე ტყემალი. ომშივდა კიდევ კაცო. კარგად აგიხსარე ხა მე მგონი. ძალიან უკავშირდება ჩემთვის თბილისს. ვა, საინტერესოა მართლა. ჩემთვის რა. კი. ძალიან დიდი მადლობა ნეკა მოკლედ. კიდევ ერთი მადლობა. და ულევ წარმატებას გისურვებ. შენც ასევე ჩამოსაყვარელო ყველა შენი სურვილები და ნაბიჯები ესე ყველაფერი აქ სრულებოდეს. მადლობა ძალიან დიდი. ეხლა დავემშვიდობები მაყურებელს. მოკლედ ეს იყო მადის აღძვრელი პოდკასტი. ჩემი სტუმარი გახლდათ ნეკა დოროყაშვილი. აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.